აი ხელსო უსმევ, იქ გზნობა კიდევაცო კარგი დაფარვა აქვს. ზემოდან პიკატინის თამასა უყენია, აი იქ აწერია რომ რეტაია აი ამაში. პიკატინის თამასა უყენია, ანუ თუ შეიძლება შეგიძლიათ 1000 რამე დააყენოთ. ქვემოდან არანაირი პიკატინის თამას არ აქვს, მაგრამ აქვს აი ეს ღვედის დასაკიდებელი. შეგიძლიათ ამ ღვედის დასამაგრებელზე ან მერე ეს პლასმასი თქვენ თვითონ ჩახრიტოთ. თან არის ლაზერი და რამე დააყენოთ. ნუ ყველა ვარიანტში თვითონ არ მოყვება. მე მაინც აი ამ რულაზე დაყენებულმა რაღაც რეზონატორმა გამაოცა არა, მაგრამ რა ვიცი. ალბათ რამე იმას იძლევა რა. კაი რამე ალბათ რახან იარაღზე ამ ხელე რაღაცა უყენია. თან 200 დოლარამდე დაჯდაო აი ეს რეზონატორიო. რა ვიცი, აი ეს იყო რეტაი სპორტი 20-22, კალიბრი არის 22 LR, რა ვთქვი, თუ არა აღარც მახსოვს, გეკოს რო იძახიან მაგას, როტორული მრგვალი ჭიდით.